Mauriani იყო საჩხერის რაიონში სოფელ ჭალის მოსახლეობასთან გამგებელ ზურაბ ცერცვაძისა და პარლამენტარების ხათუნა უჩიაურის და დავით არჩიაშვილის შეხვედრა. Deputatებმა და გამგებელმა ჭალელებს სამთავრობო პროგრამა გააცნეს, თუმცა სოფლის მოსახლეობა მათ მწვავე პრობლემებზე საუბრით უპასუხა და ხელისუფლება უყურადღებობაში დაადანაშაულა. ჭალის მოსახლეობა სოფლის ერთ-ერთ მთავარ პრობლემად უწყლობას ასახელებს. Da, interesat, chideura, gata, gata. Bună vreme, școala, pe care am făcut-o, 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 am făcut-